PMC კვლევითი ცენტრმა გააკეთა მოდელირება საპენსიო ბენეფიტების და სხვათა აი მოდელირების მიხედვით მაგალითად თუ 10 წელი მუშაობს ადამიანი და მისი თქვა საწყის ხელფასი არის 500 ლარი, ის მიიღებს დაახლოებით 42 ლარს. მუშაობის ხანგრძლივობის მიხედვით იზრდება ის სარგებელი, რასაც უბრალოდ ის პენსია, რასაც ადამიანი იღებს. Проблема არის ფორმალურ სექტორში დასაქმებულების რაოდენობა და ასევე პრობლემაა ის, რომ სამუშაო ასაკის მოსახლეობა იკლებს და კიდე უფრო სხვა პროგნოზის მიხედვით კიდე უფრო დაიკლებს. სქემებში მონაწილეობას ვერ მიიღებენ ის ადამიანები, ვინც არიან თვით დასაქმებულები ან ვინც არ არიან ფორმალურ სექტორში დასაქმებულები, მაგალითად რეპეტიტორები, მაგალითად ძიძები.